მოგესალმებით ქალბატონო თამარ, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ქალბატონო თამარ, მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო თამარ, დაპირისპირება ქართული ოცნების დეპუტატების ნაწილსა და რესპუბლიკელებს შორის არის პიკში. თქვენი აზრით, რით შეიძლება დასრულდეს ეს დაპირისპირება? თოფაძე, მეჭიაური, ჯაჭვლიანი გაირიცხებიან ოცნებიდან, თუ რესპუბლიკელი მინისტრები დატოვებენ თანამდებობებს? ეცეთ რა არის, უპირველეს ყოვლისა პატარა კორექტივა მინდა შევიტანო თქვენს ფორმულირებაში. მე ამას არ განვიხილავ დაპირისპირებას ქართული ოცნების წარმომადგენლებსა და რესპუბლიკელებს შორის. ეს არის დაპირისპირება ბატონი გოგი თოფაძეს, ბატონი თამაზ მეჭიაურის და სრულიად ქართულ საზოგადოებას შორის, რომლებმაც უკვე გააკეთეს არჩევანი და არაერთხელ დააფიქსირეს თავისი არჩევანი. ესენი უმრავლესობის წევრები არიან ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ისინი დიახ პარლამენტის წევრები არიან, ისინი წარმოადგენენ, ბატონი მეჭიაური ამ შემთხვევაში წარმოადგენს პარტია ქართულ ოცნებას და სწორედ ამაზე მივანიშნებდით ჩვენ განცხადებებში, როდესაც ვამბობდით, რომ სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა და ამას წერტილი უნდა დაესვას, როდესაც მართველი პარტიის წარმომადგენელი აკეთებს მსგავსი ტიპის განცხადებას და უმრავლესობის წარმომადგენლები ამას მხოლოდ მოგვიანებით და დაყოვნებით ემიჯნებიან და ამას არ მოყვება სხვა რადიკალური ნაბიჯები. ჩვენ ამაზე ხმასაც არ ამოვიღებთ ამით, რომ არ ზიანდებოდეს ქვეყნის ინტერესები. ბატონი მეჭიაური წარმოადგენს მნიშვნელოვან თანამდებობაზეა საქართველოს პარლამენტში. იგი როგორც ჩანს, როგორც ტელევიზიებიდან ვხედავთ, ჩამოყალიბდა ქართული ოცნების ერთ-ერთ სპიკერად და არ არის გამორიცხული, რომ ქართულ საზოგადოებაში იყოს ეს აღქმა, რომ ის ახმოვანებს სრულიად პარტია ქართული ოცნების მოსაზრებას და ასევე ეს გამონათქვამები ჩვენ შეიძლება დავხვდეს საზღვარგარეთაც, მაშინ როდესაც ჩვენი თანამოქალაქეები საჯარო სამსახურის უამრავი წარმომადგენლები გენელი ვიზა ლიბერალიზაციის პროცესისთვის იბრძვის და იბრძვის მაქსიმალურად საქართველოს ევროპასთან დაახლოებისთვის. მე მინდა შეგახსენოთ გოგი თოფაძის განცხადება, რესპუბლიკელი მინისტრები მალე დატოვებენ თანამდებობებს. ეს განცხადება ჩვენს ეთერში გააკეთა სწორედ მრეწველმა გოგი თოფაძემ. რამდენიმე დღეა ისმის კრიტიკული განცხადებები თინა ხიდაშელის წინააღმდეგ. რას უპასუხებთ ოპონენტებს? რატომ გინდათ იმ მთავრობაში წამყვან პოზიციებზე მინისტრებად ხოფნა, რომელიც დიდ კონფრონტაციაშია საპარლამენტო უმრავლესობასთან? თქვენ იღებთ პასუხისმგებლობას თოფაძეზე, მეჭიაურზე, ჯაჭვლიანზე? არა, ჩვენ პასუხისმგებლობას იმაზე ვმუშაობთ, რომ ოცნებას არ დაეშალოს უმრავლესობა. არა, ჩვენ არ ვიღებთ პასუხისმგებლობას, ცალსახად ვაცხადებ. ჩვენ არ ვიღებთ პასუხისმგებლობას. მე ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩვენ არ ვიღებთ პასუხისმგებლობას ბატონ თამაზ მეჭიაურის განცხადებაზე, ბატონი გოგი თოფაძის განცხადებაზე და ეს ძალიან გარკვეულ იქნა ნათქვამი რესპუბლიკური პარტიის 27 მარტის განცხადებაში, როდესაც ჩვენ გამოვაცხადეთ, რომ ჩვენ არჩევნებში მონაწილეობას მივიღებთ დამოუკიდებლად. რაც შეეხება ქალბატონი თინა თმიხიდაშელის წინააღმდეგ თავდასხმებს, დამეთანხმებით, თქვენ თქვით, რომ რამდენიმე დღეა ეს თავდასხმები. ეს თავდასხმები ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო. ეს არის ორკესტრირებული თავდასხმები. ბატონმა გოგი თოფაძემ დაიწყო ეს თავდასხმები, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი წამომწყები და ინიციატორი ეს იყო. თუმცა ინტენსიური სახე რამდენიმე დღეა მიიღო. ძალიან სამწუხარო არის, რომ ისინი იმეორებენ ბატონი ლავროვის და რუსეთის ფედერაციის მაღალი თანამდებობის პირების განცხადებებს. ეს ძალიან სამწუხარო დამთხოვები არის და ეს ცალსახად აჩვენებს, რომ ეს ტენდენცია არის მიმართული უშუალოდ თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ. ის, რომ ჩვენი მინისტრები დატოვებენ თანამდებობებს, ხო, ბატონი გოგი თოფაძეს წინასწარმეტყველება ამას არ ჭირდება. ჩვენ განცხადებაში, როდესაც 27 მარტს გამოვაცხადეთ იმის თაობაზე, რომ ჩვენ დამოუკიდებლად მივიღებდით მონაწილეობას არჩევნებში, სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ ჩვენ ვთქვით, რა ფორმულით ვიხელმძღვანელებდით, ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენი მინისტრები დატოვებენ თანამდებობებს ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგის შესაბამისად ან პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილების შესაბამისად და ამას არავითარ შემთხვევაში არ გავაკეთებთ ბატონი თამაზ მეჭიაურის ან ბატონი გოგი თოფაძეს მოთხოვნის საფუძველზე. მინდა კიდევ ერთხელ განვაცხადო და საზოგადოებას, მე მგონი, ამაში ჩემი დარწმუნება არ ჭირდება, რომ ჩვენ ნამდვილად სასაცილოა ის არგუმენტი, რომ ჩვენი მინისტრები მთავრობაში რჩებიან მხოლოდ სავარძლებისთვის. ეს სასაცილოა პოლიტიკური პარტიისთვის. გაცილებით მომგებიანი იქნებოდა, რომ მათ თანამდებობები სწრაფად დაეტოვებინათ, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს არ იქნებოდა სახელმწიფოებრივად სწორი გადაწყვეტილება. არის რაღაც ტიპის მოვლენები, არის რაღაც ტიპის საქმიანობები, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაც ეტაპამდე უნდა იქნეს მიყვანილი და ამის შემდეგ მინისტრები დატოვებენ თანამდებობას. მე უბრალოდ იცით, რომ ნამდვილად არ მესმის,
რით ვერ დამთავრდა სპეკულაციები ამ თემაზე. მინისტრები თანამდებობიდან წავლენ, ნამდვილად წავლენ, თუმცა ეს როგორც გითხარით, გაკეთდება რაღაც პროცესების შემდეგ. ჩვენ ჩემი აზრით გაცილებით უმჯობესი იქნებოდა დღეს ვესაუბრა იმასთან დაკავშირებით, რომ დაიწყო წრთნები, ქართულ-ამერიკული წრთნები ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც ხელს შეუწყობს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას. ამის მაგივრად ჩვენ შემოვიფარგლებით ისეთი ხელოვნური თემებით, როგორიც არის თურმე დაპირისპირება მეჭიაურსა და რესპუბლიკელებს შორის. თუმცა ეს არის დაპირისპირება ხელისუფლების წევრებს შორის, ამიტომ არის საზოგადოების ინტერესების თავაზობენ მსგავს პოლიტიკოსები და მასმედია უქმნიან ასეთი ტიპის თემებს, მაშინ როდესაც გაცილებით მნიშვნელოვანი სხვა თემები არის, რომლებზეც შეიძლება საუბრო. ხელისუფლებაში განხეთქილება, თქვენ ფიქრობთ, არ არის მნიშვნელოვანი თემა? ხალბატონ თამარ, თქვენ ეს სუთია ბრძანეთ, რომ რაღაცას ელოდებით. რას ელოდება რესპუბლიკური პარტია? რა პროცესებს გულისხმობთ? მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან გეჩქარებათ, ფრაქციის ხდომაზე უნდა შევძანდეთ და ამიტომ მინდა რომ ჩქარა გავიაროთ. ორი შეკითხვა მაქვს კიდე. გასაგებია, არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც უშუალოდ ჩვენი მინისტრების მიერ არის დაგეგმილი და რომლებშიც მართი მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ ამას ვთქვი. ქალბატონ თამარ, პირადად თქვენ როგორ გაიგეთ პრეზიდენტის ის განცხადება, რომ რესპუბლიკური პარტია იყო უნისონში ქართულ ოცნებასთან ერთად, ვინც მარგველაშვილის ადგილს ვერ ხედავდა პარლამენტში და მონაწილეობას იღებდა პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის პროცესში? ლევან ბერძენიშვილმა, თქვენმა თანაგუნდელმა და თანაპარტიელმა, ამ განცხადებას უწოდა არაკორექტული, ადამიანურად არასწორი და უმადური. რა სიტყვის დეპუტატი თამარ ხიდაშელი? ჩემს დამოკიდებულებაზე თუ მეკითხებით, მე გეტყვით, რომ ჩემთვის პირადად ძალიან დასანანია პრეზიდენტის მსგავსი ტიპის განცხადება. ეს იყო ძალიან ემოციური განცხადება და ნაცხენი ადამიანის შთაბეჭდილებას ტოვებდა. მე უფრო მეცველი სახელმწიფო ინსტიტუტის წარმომადგენლისგან, სახელმწიფოს მეთაურისგან. როგორც წესი, ბატონი პრეზიდენტი დისტანცირდება ხოლმე პოლიტიკური პროცესებისგან, ან აცხადებს, რომ ის დისტანცირებულია და ის ყოველას პრეზიდენტია, თუმცა გუშინდელი განცხადება ნამდვილად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გავდა ნაცხენი ადამიანის განცხადებას. მე ვფიქრობ, ბატონ ლევანს დავეთანხმები იმაში ნამდვილად. მიზეზი რა არის მისი განაცხენების, თქვენ როგორ ფიქრობთ? რატომ არის განაცხენებული პრეზიდენტი? ვერ გეტყვით, ეს ბატონ პრეზიდენტს უნდა ვკითხოთ. ისო თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. ბატონი პრეზიდენტი რო, ბატონი პარლამენტი რო მონაწილეობს ვეტოს დაძლევაში, მაშინ როდესაც პარლამენტარებს მიაჩნიათ, რომ ეს ვეტო დასაძლევია, უკაცრავად ეს ნამდვილად არ გულისხმობს პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ უპატივცემულობას. ეს კონსტიტუციით გაწერილი პროცედურაა. თუ პარლამენტი არ ეთანხმება პრეზიდენტის ვეტოს, მას შეუძლია ეს ვეტო დაძლიოს და ეს არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს პიროვნულ დაპირისპირებას უშუალოდ პრეზიდენტის მიმართ ან ინსტიტუტის მიმართ. ეს ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა არის. გარდა ამისა, ალბათ ბატონ მარგველაშვილს, ბატონ პრეზიდენტს არ დაჭირდება ძალიან დიდი ძალისხმევა, რომ გაიხსენოს ის შემთხვევები, როდესაც ბატონი დავით უსუფაშვილი რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობდა მაშინ, როდესაც ხიდები იყო გასადები პარლამენტსა და პრეზიდენტს, ან მთავრობასა და პრეზიდენტს შორის. სწორედ ამიტომ განაცხადა ბატონ ლევან ბერძენიშვილმა, რომ პრეზიდენტის მსგავსი ტიპის განცხადებები შეიძლება უმადურობადაც ჩავთვალოთ, იმიტომ რომ ნამდვილად რესპუბლიკური პარტია, მისი ერთ-ერთი ლიდერი დავით უსუფაშვილი იყვნენ ისინი, რომლებიც მუდმივად იცავდნენ პრეზიდენტის ინსტიტუტს. გაგახსენებთ, პრეზიდენტის სასახლიდან გამოყვანასთან დაკავშირებით რესპუბლიკურ პარტიას ჰქონდა ძალიან მყარი პოზიცია და ის ყოველთვის ამბობდა და ძალიან კაფიოდ აცხადებდა, რომ ეს აბსოლუტურად პრეზიდენტის გადასაწყვეტია და სხვა ბევრი შემთხვევები შეიძლება გავიხსენოთ. ასე რომ რა იყო განაცხადების საფუძველი უპირველეს ყოვლისა, ეს უნდა ვკითხოთ სწორედ პრეზიდენტს. დიდი მადლობა და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. დღეს მოქმედმა თავდაცვის მინისტრმა თინა ხიდაშელმა, ყოფილი თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია რუსულ პროპაგანდაში დაადანაშაულა. რაში გამოიხატება თქვენი აზრით ალასანიას პრორუსულობა და რატომ დაუპირისპირდნენ საერთოდ ხიდაშელი და ალასანია ერთმანეთს? ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ თავდაცვის მინისტრმა იგულისხმა ის, რომ ბატონი ალასანიაც აღმოჩნდა ერთ-ერთი იმათთაგანი, მაშინ როდესაც ასეთი თავდასხმები არის თავდაცვის მინისტრის წინააღმდეგ და როგორც წესი ეს თავდასხმები მომდინარეობს ან პრორუსული ძალებიდან, ან უშუალოდ რუსეთის ფედერაციიდან და ამ თავდასხმას კიდევ ერთი შტრიხი შემატა ბატონმა ალასანიამ, მე ვფიქრობ, რომ თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი სწორედ ამას გულისხმობდა, რომ დასანანი იყო ბატონი ალასანიას ეს აქცია.
დიდი მადლობა ქალბატონო თამარ რომ მონაწილეობდით გადაცემაში. მე სიყო ჩართვა ქუთაისიდან და პარლამენტის წევრი რესპუბლიკური პარტიიდან თამარ ხიდაშელი.